თქვენი ყურადღება ფრილანსერულ ტრენდებზე გავამახვილო. ფრილანსერული რევოლუცია ძალას იკრებს და მასთან ერთად ვითარდება ციფრული პლატფორმებიც. TopTal პროექტის მართვაში გამოცდილ ფრილანსერებს ასაქმებს. AFM Entertainment ფრილანსერ მუსიკოსებს ეძებს ნებისმიერი მასშტაბის სამუშაოსთვის, დაწყებული ორკესტრით, დამთავრებული ქორწილის მუსიკოსობით. CoLab 3 ფრილანსერი მეცნიერების პლატფორმაა საკვების მეცნიერების, ეკონომიკის და სტატისტიკის ანალიზის სფეროში. ამბობენ, რომ მალე თითო სპეციალობას თითო პლატფორმა მიეძღვნება. ფრილანსერები ფრილანსერულ პლატფორმებს აღარ უყურებენ როგორც ციფრულ ყვითელ ფურცლებს. ისინი სულ უფრო მეტ მხარდაჭერას მოელიან მათგან რეზუმეს შექმნის, საკუთარი ძლიერი და სუსტი მხარეების გამოვლენის, ბიზნესის მართვის და განვითარების და კომუნიკაციის უნარების დასახვეწად. ამიტომ პლატფორმები ფრილანსერების განვითარებაში ინვესტირებას ცდილობენ. საინტერესოდ ვითარდება ფრილანსერების კომპენსაციის სქემაც. კლიენტის მხარეს უკვე ხვდებით ბონუსებს, განსაკუთრებით კარგად შესრულებული სამუშაოსთვის. ზოგ შემთხვევაში კლიენტი კომპანიიდან წილსაც კი სთავაზობს ფრილანსერს. თავისი საუკეთესო ფრილანსერების აღიერებას და დაჯილდოვებას პლატფორმებიც ცდილობენ და გვხვდება ახალი ტიტულები, როგორიცაა თემის ლიდერი, ამბასადორი ან მენტორი. ეს ადამიანები სხვა ფრილანსერების და მათი თემის განვითარებაზე ზრუნავენ. ფირმა ფირმაში. სულ უფრო ხშირია ფრილანსერების გუნდების ფორმირება, რომლებიც მაგალითად კარგად მუშაობენ გემბლინგის ინდუსტრიაში. ეხლახან სტენფორდში კვლევაც კი ჩაატარეს, თუ რა ეფექტურად მუშაობენ ფრილანსერების გუნდები და რამდენად ინოვაციურია მათი თანამშრომლობის შედეგი. ზოგიერთი ფრილანსერისთვის საათობრივი ანაზღაურება არ არის საინტერესო. ასეთები არიან შემოქმედებითი მუშაკები, ჟურნალისტები, მწერლები, მუსიკოსები, მხატვრები და მათ ეგრეთ წოდებული პატრონები უფრო სჭირდებათ, ვიდრე კლიენტები. პატრონები არიან ადამიანები ან ორგანიზაციები, ვისაც სურს მუდმივად დააფინანსოს ადამიანები, რომ მათ შეძლონ მუშაობის გაგრძელება. პლატფორმა Patreon პირველი, თუმცა მომავალში ალბათ არაერთადერთია, ვინც ამ კუთხით ხელოვან ადამიანებს მხარდაჭერას სთავაზობს. თუ ადრე ფრილანსერებს ძირითადად მცირე ბიუჯეტიანი პატარა ფირმები ქირაობდნენ, დღეს და მომავალში მათ სულ უფრო მეტი კორპორაცია დაიქირავებს. Fortune 500-ის კომპანიებიდან ბევრი ისეთი დამხმარე ფუნქციებისთვის, როგორიცაა მარკეტინგი, ადამიანური რესურსები და მომარაგება, ფრილანსერებს ქირაობს. ბლოკჩეინის ტექნოლოგია თავისი გამჭვირვალობითა და დეცენტრალიზაციით სულ უფრო აქტუალური გახდება ფრილანსერებისთვის. ბლოკჩეინის მეშვეობით ფრილანსერებს შეუძლიათ თავიანთი ნაშრომის აღიარება მოახდინონ და უნარების დამადასტურებლადაც გამოიყენონ ის. გარდა ამისა, ბლოკჩეინის მეშვეობით ფრილანსერი დაცულია, რომ მისი სამუშაო ანაზღაურების გარეშე არ დარჩება. პროექტის ჩაბარებისთანავე თანხის გადახდა კონტრაქტის პირობების თანახმად ავტომატურად ხდება.